მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენ მობრძანება სკოლის წვეულებაზე. აბა მზად ხართ გოგოების გარეშე გასართობად? არა. გასაგებია, წვეულება გოგოების გარეშე წვეულება არ არის. ამიტომ მივესალმოთ გოგოებს ბაჭიები სკოლიდან. კარგი, პირველები ულამაზესი კარინა და სალათისფერი გამოვლენ. ხო, ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ ამ სკოლაში. სალათისფერო, ძალიან კარგად გამოიყურები. გამარჯობა ბიჭებო. ვცადეთ რომ ლამაზები ვყოფილიყავით. აბა რას ფიქრობთ? მოგწონთ? ახლა კი გვამბეშოთ ჩერლიდერებს მივესალმოთ. შევხვდით ბაყაყებს, ყველაზე მაგარ ჩერლიდერებს. მიუხედავად იმისა, რომ ახლა მარტოხელები ვართ, შემდეგ წელს წყვილი გვეყოლება. თითქმის ყველა აქ არის, მაგრამ ჯერ კიდევ დარჩნენ ყველაზე ლამაზი, ყველაზე ჭკვიანი გოგოები, ამ სკოლის დედოფლები, ბაჭია ჩერლიდერები. მიეგებეთ ყველაზე მაგარ გოგოებს, ჩერლიდერ ბანის. გოგოებო, საოცრად გამოიყურებით, ამ სკოლის ვარსკვლავები ხართ. ჩვენ უკეთესები ვართ, უკეთესები. ხო, რა თქმა უნდა, ამ მატკაბებს შეხედე. დიმა, დღეს დიანას არ შეხედავ, ხო? სალათისფერო, დღეს მხოლოდ ერთ მხარეს გავიხედები. ბანი საუკეთესოა! დიანა. იცი რა, არ მოგვეწონა კაბები, ზედმეტად მძიმეა, გვამძიმებს. სპეციალურად მოგვეცი ესეთი კაბები, რომ არ გვეცეკვა, ხო? გოგოებო, სერიოზულად ყოველთვის რაღაც არის, რაც არ მოგწონთ. გუშინ ყველაფერი კარგად იყო, დღეს გაბრაზებულები რატომ ხართ? მოიცადე დიანა, მოიცადე, გაიხადე შენი კაბა. რა? ხო, გაიხადე და მე შენსას ჩავიცვამ, შენ ჩემი ჩაიცვი. გოგოებო, არა! კი, ჩემსას ჩაიცვამ.